დღევანდელ საქართველოს თუმას ადამიანს, რომელსაც წარდგენა არ ჭირდება, საქართველოს პირველ ლედის, რომელმაც თავისი თავდაბლობით, თავისი უბრალოებით, თავისი წესიერებით, თავისი ადამიანობით მოიპოვა ჩვენი ხალხის ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემა. მინდა განსაკუთრებული სიყვარულით და პატივისცემით სიტყვა გადავცე ქალბატონ სამგრელოს. ქალბატონ სანდრა როლსის ჩართვა ჩვენს კამპანიაში გახლავთ კიდევ ერთი ძალიან სერიოზული განაცხადი, რომ ნაციონალური მოძრაობა 8 ოქტომბრის არჩევნებზე გადის მოსაგებად და აუცილებლად მოიგებს აბარჩევნებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი ადამიანი, როგორც ქალბატონი სანდრა, არამხოლოდ არჩევნებში გამოიმარჯვებს, არამედ ყველაფერს გააკეთებს, რომ უკვე არჩევნების შემდეგ ქვეყანა მიდიოდეს წინ და ჩვენ მოვიპოვოთ ის ნამდვილი გამარჯვება, რომელსაც ჰქვია საქართველოს ფეხზე დაყენება, ჩვენი ხალხის პრობლემების გადაწყვეტა და თითოეული ოჯახის უკეთ ცხოვრება. ეს არის ჩვენი ბრძოლის საერთო ამოცანა და ამ ბრძოლაში ქალბატონ სანდრას ჩართვა არის ძალიან დიდი ნაბიჯი და ძალიან დიდი განაცხადი ამ ბრძოლაში გამარჯვების. ერთი წამეგრელოზე ვიჟდები და ზუსტად კორცხელი არის სიმბოლო, რომ ჩვენ დაგუპასუხო ძალადობა სიმშვიდით და გამარჯვებით და მორჩეს შურზიება, მორჩეს დაპირისპირება, მორჩეს ბოხმა, ერთმანეთის მიმართ და ავაშენოთ ქვეყანა. ქვეყანა არის გაჯერებული, ეს ყველასთვის ნათელია და ჩვენ უნდა გავიღვიძოთ, უნდა გამოვიღენოთ ის უფლება, რაც გვაქვს 8 ოქტომბერი დემოკრატიული გზით ავირჩიოთ ახალი თავრობა. ჩვენ მოვდივართ ხელისუფლებაში და 9 ოქტომბრიდან მე ხმალი ავლესოთ და გავაგრძელოთ შენებას, გავაგრძელოთ განვითარებას. ისე საქართველო გამოჩნდეს რუკაზე. ისე ვიამახოთ, რომ ქართველები ვართ და ისე ვიამახოთ, რომ ჩვენთან ასეთი რეფორმებია და ჩვენთან ასეთი დიდი ნაბიჯები წინ მივდივართ ევროპული ინტეგრაციისკენ.